პოლიტიკური პროცესები. განსხვავებული შეფასება და განსხვავებული პოზიცია. სვავე პოლემიკა წინა საარჩევნო მარათონისთვის. მოусმინოთ, ვიმსჯელოთ, გავაანალიზოთ და გავაკეთოთ საკუთარი არჩევანი. რადიო იმედის ეთერშია პოლიტიკური ток-შოუ პოლემიკა. თამუნა აბშილავასთან ერთად. პოლიტიკური ток-შოუ პოლემიკა. საღამო მშვიდობისა არჩევნებამდე თვეზე ნაკლები რჩება. წინა საარჩევნო კამპანია აქტიურ ფაზაშია. საზოგადოება მერობის კანდიდატების დაპირებებს ისმენს. დღეს სწორედ რადიო იმედის სტუდიაშია თბილისის მერობის დამოუკიდებელი კანდიდატი ალეკო ელისაშვილი, ჩვენი სტუმარი, რატომ გადაწყვიტა ან მერობა კვლავ დამოუკიდებელ კანდიდატად, რომელი პარტიების მხარდაჭერას იმსახურებს და ვის წინაშე იქნება ეს ანგარიშვალდებული საკრებულოს მოქმედი წევრი, გუნდით თუ უგუნდოდ, ასე რომ ალეკო ელისაშვილი საკუთარი თავისა და ხალხის იმედად. მოგესალმები ალეკო, დიდი მადლობა რომ მოხვედი, გამონახე დრო და მიხარია რომ რატომ რაღაც ახალს ვამბობდი, რომ რაღაც სხვა წლებს დაუბრონდი, როდესაც ერთად გვიწევდა მუშაობა რადიო იმედში და ჟურნალისტულ საქმიანობას ეწეოდი, თუმცა საქმე მისე მოიტანა რომ დღეს უკვე მერობის კანდიდატი ხარ, საკრებულოს მოქმედი წევრი და პირველი კითხვა, რატომ გადაწყვიტეთ მერობის დამოუკიდებელი კანდიდატი იყო, იბრძოლო ისევ მარტომ გამარჯვებისთვის? მოგესალმებით, დიდი მადლობა ეს დროს ჩემ მშობლიურ რადიოში მომენატრა სტუმრობა და მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. რა შეეხება რატომ დამოუკიდებელ კანდიდატად, ჩვენ გვინახავს და გამოცდილება პარტიული მერების. ზოდელავა პარტიული მერი იყო, ნუ ის დანიშნული იყო, თქვათ და არ იყო არჩეული, შემდეგ ჭიაბერაშვილის პარტიული მერი იყო, ისიც დანიშნული იყო, უგულავა თავიდან იყო დანიშნული მერი და მაგრამ პარტიული მერი და შემდეგ უკვე პარტიული არჩეული მერი და აგერ უკვე ხედავთ პარტიულ არჩეულ დავით ნარმანის. ანუ ვიცით პარტიული მერები როგორი არის. პარტიულ მერებს აქვთ ანგარიშვალდებულება პარტიის ხელმძღვანელების წინაშე და პარტიის პოლიტსაბჭოს წინაშე, პარტიას მიტმასნილი ბიზნესმენების წინაშე. და როდესაც აწონ დაწონვა ხალხის ინტერესი და ქალაქის ინტერესი თუ პარტიული ინტერესი, ჩვენი გამოცდილებიდან გამომდინარე ხედავთ, რომ ყოველთვის არის პარტიული ანგარიშვალდებულება და პარტიული ინტერესი პირველ რიგში და იქ ბიზნესმენები, რომელიც ამ პარტიასთან არიან და ასე შემდეგ და რომლებიც სტანდარტულად მოქმედებენ წინასაარჩევნო წირავენ თანხას და შემდეგ ათმაგად იღებენ ამ ყველაფერს და ამას იღებენ ქალაქის ხარჯზე, ითხოვენ სტადიონებში კორპუსის აშენებას, ითხოვენ სკვერებში, პარკებში და შენ უბრალოდ წინააღმდეგობას ვერ უწევ. მაშინ მთელ პარტიას უნდა აუჯანყდე. თავის ბიზნესმენებიან, პოლიტსაბჭოიან, პარტიის თავმჯდომარიან. მე მარტივად შემელო, დღეს ყოფილიყავი, ძალიან მარტივად მოახერხებდი, რომ ქართული ოცნების მერობის კანდიდატი ვიქნებოდი, ფეხი ფეხზე მექნებოდი შემოდებული. მაგრამ ობიექტურად ძალიან გულწრფელად ვამბობ ამას. მე მინდა რომ ქალაქში ძალიან მომწიფებული პრობლემები რადიკალურად შევცვალო და გადავჭრა. იმიტომ რომ ნარმანიას მთელი მერობა არის პრობლემებისგან გაქცევა. თვალს უხუჭავს და გონია რომ საცობი თვითონ მოგვარდება, გონია რომ ჰაერი თვითონ გაიწმინდება, გონია რომ პარკინგის პრობლემა თვითონ მოგვარდება, ავარიული სახლები წელში გამართებიან. წაყრუების პოლიტიკა კიდევ გაგრძელდება, მე მაქ ეჭვი. წაყრუების პოლიტიკა თუ რადიკალურად არ შევცვალეთ რაღაცები. იმისთვის რომ რადიკალურად შეცვალო, ორივე ხელი უნდა გქონდეს თავისუფალი. და ამ შემთხვევაში ალეკო, ესე იგი როგორ გამოდის ის რომ ალბათ ხშირად გისვამენ ამ კითხვას, ის რომ შენ ხარ ამ შემთხვევაში უპარტიო დამოუკიდებელი, ეს არის შენთვის მინუსი თუ პლუსი? ალბათ ორივე მხარე, ორი მხარე აქვს ამას. რას ფიქრობ? რა თქმა უნდა, მე მინუსიც არის და პლუსიც არის. პლუსი არის სწორედ ეს, რომ მე როდესაც ვიქნები პირდაპირ წესს დარჩეული, მე ანგარიშვალდებულები მაქნებ ხოლმე ხალხთან და ჩემთვის ძალიან მარტივი იქნება, არავინ უკან არ დამკაჩავს. არც ვინმე ბიზნესმენი, არც პოლიტსაბჭო, არავინ, რომ აი მოდი აი ჩემი ცოლიზმა სადღაც იმის უფროსად დანიშნე. რა აი ნარმანია რამ შეჭამა? ქართული ოცნების პოლიტსაბჭო. და ზოგადად ქართულმა ოცნებამ ისევაც უგულავა, უთხრეს რომ ეხა ის აქტივი უნდა დაგვისაქმო, უთხრეს რომ ეხა პარტია სჭირდება და ეს თბილისის ბიუჯეტიდან 50 მილიონი გამოიტანე. უგულავ შემთხვევაში ეს ხო და ნარმან შემთხვევაში ეს არო, იქ ვიღაცამ დაუნიშნა ცოლისმა და იმ ცოლისმამ რომ დაიმხო ყველაფერი და სანამ არ დაიმხო, ნარმანია ვერ ბედავდა რომ ის მოიხსნა. იქ ვიღაცა გამგებელი ამის დანიშნულიყო, პარტიული კვოტით გადანაწილდა ალიანსში, მაშინ 6 პარტია იყო, როცა გამოიმარჯვეს კოალიციაში და 6-ვემ გადაინაწილა 10 გამგეობა, გადაინაწილა სამსახურები და ეს ვერ ხსნიდა ამათ.
იმიტომ რომ მაშინ იმის ზურგი ვინც არის, აი სოლიზმა ვისიც არის და იმ სიძეს უნდა შეასკდე, ამას უნდა შეასკდე, იმას უნდა შეასკდე და ი არის ნარმანია, ნარმანიას დავანებო თავი. პარტიული მერი არის ამ ჯახირში და მე ვიქნები მხოლოდ ხალხთან ანგარიშვალდებული. მაგრამ ალეკო, შენ ახლა ამის გამოცდილება გაქვს იგივე საკრებულოში. დამოუკიდებელი წევრი ხარ საკრებულოს. აი ამ შემთხვევაში შენ როგორ შეძლებ ან რა რასაკეთებ ამ ჯერზე და სამი წლის განმავლობაში მოახერხე თუ არა იმ პრობლემების გადაჭრა მარტომ? აქედან გამომდინარე რომ გარკვეულწილად გამოცდილება მიიღე მარტომ ბრძოლის. როგორ ფიქრობ უკვე სხვა ეტაპზე აბზე გადასვლით, იმ შემთხვევაში თუ გამოიმარჯვებ, მარტო როგორ მოახერხებ იმ პრობლემების გადაჭრას, რომელიც დედაქალაქის წინაშეა? თბილისის მერის და თბილისის 50 კაციანი საკრებულოს ერთ-ერთი დეპუტატის კომპეტენცია ხო რა, იცა და დედამიწა არის. მე თბილის საკრებულოში ვიყავი ინფორმაციის გამომტანი. საკრებულოს ხელმძღვანელზე ხალხი შემყვანი, ანუ კომისიების ხელმძღვანელზე ხალხი შემყვანი, ყვირილის ამტეხი, ხალხის მაორგანიზებელი. ამ რეჟიმში რაღაცაი პარტიზანულ დივერსიულ რეჟიმში ვიყავი, ვინაიდან 50 დეპუტატიდან ერთ-ერთი ვიყავი სამწუხაროდ მხოლოდ და თანამოაზრე თემატურად ყავდა ხოლმე ოპოზიციდან. ნაწილი ასე, ნაწილი ისე გააჩნდა საკითხზე, იყო დამოკიდებული. და ну საკრებულოში მე გავიარე, ასე ვთქვა, თვითგადარჩენის კურსი ქვია სამხედროებისთვის. საინტერესოა, რომ ჩააგდებენ დანას მიცემენ და ალბათ უგაუძლებს სადღაც ორი კვირა უნდა გაიაროს იმ რა ჯუნგლებში თუ სადღაც უდაბნოში ან სადღაც. აი ესეთი კურსი გავიარე. ანუ გაამართლა ამ გზამ რაც აი სამი წლის განმავლობაში ამას გამოცდილება მივიღე. სიმართლე გითხრათ, ჩემი თავისთვისაც მინდოდა რაღაცები რომ დამემკიცებინა. იმიტომ რომ ერთია რომ გარიდან უყურებ ამ პოლიტიკას, მეორეა რომ შიგნიდან უყურებ ამ პოლიტიკას. ეხა ვინც არ უნდა ჩემზე რაღაცები ილაპარაკოს რაი რა ვიცი, იმდენ ჭუჭყს უსმენ ჩემთან დაკავშირებით, იმდენ სისაძაგლეს უსმენ, რა არიქა და მილიონერი გავხდი, იმას ფული გამოვარტე, ამას ფული გამოვარტე. მე რა ვიცი, ღმერთმა და ჩემმა ოჯახმა ვიცით რომ გაცილებით უფრო რთულ მატერიალურ მდგომარეობაში ვარ ახლა ამ სამი წლის თავზე, ვიდრე ვიყავი როცა ჟურნალისტი ვიყავი. გაცილებით უფრო მეტი ხელფასი მქონდა, ორჯერ მეტი ხელფასი და შემოსავალი მქონდა, ვიდრე ახლა, მაგრამ ნერვებზე არ ვლაპარაკობ, იმიტომ რომ დამაწყდა ნერვები. მაგრამ ჟურნალისტობა მაინც მარტივი ხა წაიყვან გააცემას, გააცემას რაღაცას იჭუბებ, ნუ მე საპროტესტო აქციები მქონდა, მორჩა იქ თქვა ამ კრის თავმჯდომარე რომ ვიყავი. როდესაც ამ პროცესში ყოველდღიურად ხარჩაბულ ადამიანთან რა თქმა უნდა და ჩემი თავისთვისაც მინდოდა დამემკიცებინა ის როგორ არის ხალხის სამსახურში ყოფნა და ჩემთვის პოლიტიკაში ყოფნა არის ხალხის სამსახურში ყოფნა. იმდენად რთულია, აი წარმოუდგენლად რთულია, თან მაჟორიტარობა, თან მითუმეტეს როცა ჩხუბობ, ხალხი გიყურებს, ხალხზე იმედები, მთელი თბილისიდან მოდიან, არა მხოლოდ თბილისიდან მოდიან, რაიონებიდანაც მოდიოდნენ დასახმარებლად. ამა თუ იმ საკითხზე ძალიან რთული, ძალიან გლისეს, აი მაგრამ არასოდეს არ წუწუნობდა, მინდოდა ჩემი თავისთვის დამემკიცებინა, რომ მე ამ საქმისთვის ვარ მზად. მორალურად რო არ გავტყდები და ფულს არ დავხარფდები და ის რო შემიძლია ხალხს ემსახუროდა. აი საინტერესოა რა გუნდით მოხვალ ალეკო. აი საუბრობენ იმის შესახებ, რომ რა თქმა უნდა შეხვედრები გაქვს, რა თქმა უნდა გაქვს შენი პროგრამა, მაგრამ ალბათ გეკითხებიან იგივე შეხვედრაზე, ვინ იქნებიან ის ადამიანები, ვისთან ერთადაც გამარჯვების შემთხვევაში რა თქმა უნდა აღმოჩნდები მერიაში და დაიწყებს საქმიანობას. კონკრეტულად გვარებს ასახელებ თუ არა, თუ ერთ გვარი საიდუმლოა, მაგრამ შენ მაინც ყავს ის ადამიანები, შენთვის უკვე შეიძლება ასე თქვა, თუ ხეშათო თქვა მოხაზული, ანუ ვინ იქნებიან ჩვენს გუნდში. რა თქმა უნდა, ორ შაბათს ან მაქსიმუმ სამ შაბათს ჩვენ გვექნება უკვე გუნდის პრეზენტაცია. ანუ გავიგებ სრულ ფასს ხო? მაინც რამდენ წევრიან გუნდზე იქნება ალიკო საუბარი? სუმცირე 10 ადამიანი იქნება თემატურად, ვინც სხვადასხვა საქალაქო მეურნეობის დარგის მიმართულებით და სამსახურები დაახლოებით მონახაზი იქნება. ხა ზუსტად ეს სამსახურის უფროსი არ იქნება, მაგრამ იქ ვიღაც არის გარემოს დაცვითი კუთხით იქნება, ვიღაც ურბანისტია, ვიღაც არქიტექტორია, ხელოვნებაცოდნე და არქიტექტორ რესტავრატორი კი, ტრანსპორტის სპეციალისტი, საგზაო ინჟინერი კი. ორ შაბათს ან სამ შაბათს ამ გუნდის პრეზენტაცია გვექნება, მაგრამ ვინც თვალყურს ადევნებს ჩემ კამპანიას, მათ შორის და ნახა ჩვენ უკვე სამი პროგრამის და პოლიტიკის პრეზენტაცია ქონდა, პირველი ეს იყო სატრანსპორტო პოლიტიკა და გადამწყვეტი არის ქალაქში სატრანსპორტო პოლიტიკა და საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება, მეორე გეგმა მქონდა გარემოს დაცვითი და აი გუში მქონდა სოციალური პოლიტიკის გეგმა. თუ ვინმე თვალყური მიადევნათ, ვისაც არ მიუდევნებია თვალყური, ჩვენ Facebook-ის გვერდზე შეუძლიათ დეტალურად ნახონ, ალბათ ნახავდნენ რომ ეს გეგმები იყო საკმაოდ სერიოზულად შედგენილი და სერიოზულად შედგენილი გეგმების უკან იყვნენ სერიოზული კონსულტანტები და არიან სერიოზული კონსულტანტები, ვისთან ერთადაც დავწერე ეს პროფესიონალები და ამ პროფესიონალებს აჩვენებენ საზოგადოებრივ
საზოგადოებას. ალეკო, არ შემიძლია არ შეგეკითხო ახლა საუბრობდით ნარმანიაზე, რომელიც იგივე როგორც აცხადებდი ანგარიშვალდებული ამა და ამა წინაშე, მაგრამ შენ მოგიწევს სხვა ტიპი შეიძლება ბრძოლა. ის თუ რაღაც პრინციპულობას ვერავლენდა, ვერ იყო დამოუკიდებელი მერი, შენ იქნები მერი, რომელსაც მოგიწევს ბრძოლა მართველგუნთან. და როგორ შეიძლება ჩახსნა ის რაღაცა სქემები, რაზეც ხმამაღლა საუბრობ, ის პრობლემები როგორ უნდა მოაგვარო იმ გუნდით მარტო შენ? ანუ ვისთან მოგიწევს ბრძოლა? მოდი ხა ჯერ ამ სქემას გავყვეთ. თუ მე ამირჩოს თბილისის მოსახლეობა, მე ვიქნები საქართველოს მოსახლეობის 1/3-ის მიერ არჩეული პირდაპირ წესით არჩეული ადამიანი, ხო? თბილისის დედაქალაქში მესამე ცხოვრობს მოსახლეობის ოფიციალურად რეგისტრირებული 915000 ამორჩეული, 915000 ამორჩეულის არჩეული მერი ვიქნები. საქართველოს მოსახლეობის მესამედის და საქართველოს დედაქალაქის პირდაპირ წესით არჩეული მერი ვიქნები. ეს ერთი წარმოიდგინეთ როგორი ძლიერი პოზიცია, ხო? ერთ-ერთი თანამდებობა რჩება პირდაპირ წესით არჩევით და ესეთი გავლენია, იმიტომ რომ ხა კონსტიტუცია ისეთი მიიღეს, რომ იმას დანიშნავენ, რომ სკამს დადებენ უბრალოდ იქ და სკამზე ბანდს ბაფთას. იქ რაღაც გაუგებარი საკონსტიტუციო სისტემით. შესაბამისად ძალიან ძლიერი პოზიცია, უძლიერესი პოზიცია არის და რა, მოდი ჩავხედოთ ყველა ეს რაღაცა ისე მელაპარაკება ხოლმე. ჩავხედოთ მე კანონებით ვილაპარაკოთ, ხო? მერიის, საკრებულოს, ცენტრალური ხელისუფლების და მუნიციპალიტეტის ურთიერთობებს არეგულირებს კანონები, ხო? პირველ რიგში თვითმართველობის კოდექსი. თვითმართველობის კოდექსში არის უზარმაზარი უფლებამოსილებელი აღჭურვილი თბილისის მერი. უზარმაზარი გააცხოტილებებს ძალიან დამოუკიდებლად იღებს. ორი ძირითადი შეხება გაქვს საკრებულოსთან. ყველა მეუბნება იქ გუნდი არ იყო. კი, რა თქმა უნდა, ეს საკრებულოში არ გეყოლება წარმომადგენელი, ეს ერთგვარი თამოტეხილი ხო არ იქნება? ალი ყოველ შემთხვევაში ისევ რა თქმა უნდა გამარჯვების შემთხვევაში, იმიტომ რომ საინტერესოა როგორ ხედავ ამ ყოველ. კი, ორი შეხება აქვს ძირითადად თბილისის მერს. ორჯერ, ერთხელ როდესაც ხდება ქალაქში თავრობის დამტკიცება, ანუ მოადგილეების, გამგებლების, სამსახურების უფროსების. ეს ერთი შეხება და პირველ ჯერზე ეხა წარმოიდგინეთ ახალ არჩეულ მერს, აბა წარმოიდგინეთ ეხა ვის ჩაუგდებენ, რომელთან ამდებობის პირ ჩაუგდებენ, თან მე ვიღაცა შემთხვევითი ტიპების წარდგენას არ ვაპირებ, ძალიან ღრმა კვალიფიკაციის და კეთილსინდისიერ ადამიანებს არ ვადგენ ნებისმიერ თანამდებობას. და მეორე. მეორე ეს არის ბიუჯეტი. ბიუჯეტის დამტკიცების დროს ეხა წარმოიდგინეთ, რომ უბრალოდ ჩარიმობდნენ, გამორიცხულია ეს. იმდენად ძლიერი პოზიცია აქვს არჩეულ მერს. და თან მე დანარჩენი საკითხები, რაც შევა საკრებულოს ჩემგან, იქნება ხალხის ინტერესების და ხალხის პრობლემების მოგვარებაზე ორიენტირებული და ქალაქის პრობლემების მოგვარებაზე ორიენტირებული. აი, უბრალოდ გამორიცხულია, რომ ვიღაცამ ტყუილ უბრალოდ ჩარი მომდოს და თან კიდევ ყოველას ამ შემთხვევაში ახსენდება ხოლმე შიხიაშვილ უგულავოს ურთიერთობა, რომ ბიუჯეტს შეგნებულად აგდებდნენ. უბრალოდ მაშინდელი კონტექსტი წარმოიდგინეთ. აბსოლუტურად სხვა რეალობა იქნება ჩემი არჩევის და გამარჯვების შემთხვევაში და სხვა რეალობა იყო მაშინ, მაშინ იყო უგულავად არჩენილი და აი მთელი ერის დაკვეთა იყო, რომ ნაციონალების ბოლო რაღაცა ბასტიონი დაცემულიყო და ყველა მხარს უჭერდა აი ამ მავნებლობას. აი ალეკო, როგორ წარმოგიდგენია, როგორ იქნება არჩევნების შემდეგ საკრებულო, რომელი პარტია გიჯერს ღიად მხარს ამ და სხვა კითხვებზე რეკლამის შემდეგ. მოუსმინოთ, ვიმსჯელოთ, გავაანალიზოთ და გავაკეთოთ საკუთარი არჩევანი. რადიო იმედის ეთერშია პოლიტიკური ток-შოუ პოლემიკა. თამუნა აბშილავასთან ერთად. პოლიტიკური ток-შოუ პოლემიკა. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ალეკო ელისაშვილი თბილისის მერობის დამოუკიდებელი კანდიდატია ჩვენი სტუმარი და ჩვენ საუბრობდით იმაზე, ალეკო, რომ საკრებულოში არ გეყოლება წარმომადგენელი, რა თქმა უნდა, გამარჯვების შემთხვევაში, მაგრამ შენი ყავი საკრებულოს წევრი და საინტერესოა, აი როგორ ახერხებდი იგივე ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემების გადაჭრას მარტო, რატომღაც მახსენდება რაღაც შენი მოსაზრებები იმასთან დაკავშირებით, რომ გარკვეულწილად იყო რაღაც საკითხებთან დაკავშირებით თანხვედრა, ვინ იდგა შენს გვერდით და აი რა ხდებოდა ამ შემთხვევაში, როდესაც დედაქალაქისთვის რაღაც მნიშვნელოვანი პრობლემაზე იყო საუბარი. ჩემ გამოსილებას გავიხსენებ, ნუ ჯერ კიდე საკრებულოს წევრი ვარ და აი მაგალითად ხალხს ხდომა გვა. არ ყოფილა ქალაქის სასარგებლო საკითხი, რომლისთვისაც ერთხმად არ დაგვეჭიროს ხარი. არ ყოფილა მერიიდან შემოსული საკითხი, რომელიც ქალაქისთვის სასარგებლო იყო და მიუხედავად იმისა, რომ იქ ნაციონალური მოძრაობა იყო, ბურჯანაძის ფრაქცია, ნუ ეხლა დაშლილია, მაგრამ ნებისმიერი ერთხმად უჭერდით ხარს. არ უბრალოდ პრობლემა მთელი ამ სამი წლის განმავლობაში ის ხო რომ მერიიდან სულ რაღაცა კორუფციული სქემები შემოდიოდა ხოლმე და ვიყავით დაკავებული იმის გაშიფრით. ეს იყო პრობლემა, თორე ქალაქის სასარგებლო საკითხები რომ შემოსულიყო, ვინოხერი, ვინ არის მას იზამდა, ვინ წავიდა წინააღმდეგი შესაბამისად, აი ვინ ცოტა დაძაბულია იმით რომ ვაიმე ალეკოს იქ რაღაცებს დაუბრკოლებენ,
გამარჯვების შემთხვევაში საკითხებს ვერ გაიტანს. მე არ ვაპირებ რაღაცა კორუფციული სქემების იქ გატანას და იქ ვიღაც ბიძაშვილისთვის მილიონიანი ქონების გადაცემას და მამიდაშვილისთვის 900,000-ის. მე ვაპირებ ქალაქის სასარგებლო საკითხების გატანას. შესაბამისად, ნუ ხალხი ხო ძალიან მარტივად დაინახავს ყველა თუ იქ რამე პრობლემა იყო რა, აი უბრალოდ ჯიბში ჩამდგომი საკრებულოს პოზიციას უცხო დაინახავს და ის რა ამას აპრიორი გამორიცხე. კიდე ერთხელ ვამბობ, მე თუ ამირჩევს საქართველოს მოსახლეობის 1/3 და ამირჩევს საქართველოს დედაქალაქის მოსახლეობა პირდაპირ წესით, აი უბრალოდ გამორიცხავ, რომ იქ ვინმე რაღაცა საბოტაჟის რეჟიმზე იმუშაობს. თან მითუმეტეს ქართული ოცნების სიას წარდგენილი ადამიანების უმეტესობას პირადად ვიცნობ და ვიცი, რომ ნუ ასეთ რამ არ მოხდება. ნამდვილად არ გამორიცხავ ამას. მე ამიტი არა ვარ, მე ძალიან კარგად ვიცი იქ ნამუშევარი ვარ და მუშაობ და ვიცაკრებულო როგორ მუშაობს, როგორ უნდა ემუშაოს საკრებულოს და შესაბამისად ეს პრობლემა ნამდვილად დარდადგება, მით უფრო რომ ძალიან დიდი უფლებამოსილება გააჩნია თბილისის მერს და უმეტეს გადაწყვეტილებას საკრებულოს გარშე იღებს. ალეკო, შენ ამბობ, რომ გუნდის წევრებს დაასახელებ უკვე მომდენო კვირას, თუმცა პარტიების მხრიდან იყო ერთგვარი მხარდაჭერა გაქვს. საინტერესოა, რომ პარტიას დაასახელებ და მოდი ასეთ კითხვასაც დაგისვამო, ხომ არ უნდა ვიხილოთ სადღაც მომავალში რომელიმე პარტიასთან ალეკო ელისაშვილი? არა, რომელიმე უკვე არსებულ პარტიასთან ამდენად არ იქნება, ეს შემიძლია ერთმნიშვნელოვნად თქვა. ეს შემიძლია თქვა ნამდვილად, ეხლა რომ მომწონდეს რომელიმე პარტია, იმ პარტიის წევრი ვიქნებოდი. რომელიც პარტია არის უფრო ახლოს ჩემ შეხედულებებთან, მაგალითად თავისუფალი დემოკრატები, მაგრამ ნუ არა ვარ თავისუფალი დემოკრატების წევრი ნამდვილად. ჩემთვის ვარ და მე მიმაჩნია, რომ იმ პოზიციაზე, რა პოზიციაზე ახლა მე მაქვს განცხადებული რაღაცა პრეტენზია და ამბიცია, და რისთვისაც ვიბრძვი, იქ კიდევ ერთხელ ამბობ, პარტიულობა არის ტვირთი და მე ამ ტვირთის შესვლა არ მინდა, არ მინდა ახლა ბრძოლაში შევიდე და ხელები უკან მიბმული მქონდეს. ასე შედიან ბრძოლაში პარტია. ისე ალეკო, ეს რეალობა რო არისო, როგორ ფიქრობ, მე აუცილებლად უპარტიო პირი უნდა იყოს? არა, ასე არ არის ერთნიშნულოვნად. უბრალოდ ქალაქში იმდენად ძიმე პრობლემებია, თვითონ პოლიტიკური სისტემა და ისტაბლიშმენტი უნდა შეიცვალოს ჩვენთან რა. ჩვენთან არის, წარმოიდგინეთ, რაღაცები ძალიან ფუნდამენტურად არის შესაძლებელი და ოცნება სულ გუღმა გააკეთე ახლა ყველაფერი. მაგალითად, მე მიმაჩნია, რომ თბილისის საკრებულოში არ უნდა იყოს პროპორციული სია. ისევე როგორც მიმაჩნია, რომ პარლამენტში არ უნდა იყოს მაჟორიტარული სია. ფილის საკრებულოში ვისაც ირჩევენ, პარტიული ბოსები არ უნდა წყვეტდნენ ვინ რომელი ნომერი უნდა, აი ეს ვინმე მიცის ახ ქართული ოცნების მეშვიდე ნომერი ვინ იქნება? ან მეშვიდე ნომერი ვინ იყო და ვინ არის? კაციშვილმა არ იცის 20 დეპუტატი ხავს პარტიული სიით გასული და ბა სამი ჩამომითვლეთ, ხო ძალიან ინფორმირებული ჟურნალისტი ხარ, თუ ერთ ჩამომითვლეთ, იმიტომ რომ არავინ არ იცის. და ისინიც კომფორტში არიან, არავინ პასუხისგებლობა არ აქვს, ანგარიშვალდებულიო ხალხთან არ აქვს, პარტიულ ბოსებთან არიან თავის შვიდად კაბინეტებში. ყველა მაჟორიტარი უნდა იყოს, იმიტომ რომ მაჟორიტარი როდესაც ხარ, რა პარტიასაც არ უნდა ეკუთვნოთ. დადი ხარ, კარდა კარ, სადარბაზო, სადარბაზო, ეზო-ეზო და პრობლემები. და ხო, შემდეგ ვერ დაემალები ამ ხალხს, ძანაც რო გინდოდეს. და როდესაც პროპორციული სია ჩემი აზრით არის ბალასტი საკრებულოს და ეკაჩება. ისევე როგორც მაჟორიტარული პარლამენტში. შესაბამისად, აი ეს პარტიული უნდა იყოს თუ მერი თუ არ უნდა იყოს, ეს არის რაღაცები ძალიან რადიკალურად არის შესაძლებელი. აბა შეხედეთ ჩვენთან პარტიებს რა ამძიმებს ბიზნესმენები, რომლებიც არიან პარტიის გარშემო შემოკრებილები. და ეს ბიზნესმენები, მაგალითად პარლამენტში არიან სულ მაჟორიტარები, გადადიან ერთი პარტიიდან მეორე პარტიაში. ჩამოთვალ კახა ოქრიაშვილი, წინას აფინანსებდა იმას, რა ქვია, ნაციონალებისგან ორჯერ იყო. გოჩაი ნუქიძე ნაციონალებისგან ორჯერ იყო პარლამენტში. ენზელ ქოიანი, ანზორ ბოლქვაძე, რომელიც უკვე მე რამდენი პარტია გამოიცვალა იმ კაცმა თვითონ არცენ. ფულიანი ტიპები არიან რეგიონებში, ამ გაჭირებულ ხალხს დაურიგებენ წინას არჩენოთ ფულს, პარტიაში გადარიცხავენ ფულს, არიან მე პარტიაში, იქიდან მოიგებენ ტენდერებს, კახა უკრიაშვილის კომპანიებმა ბოლო 3 წელიწადში 70 მილიონის ტენდერები მოიგეს ნეტგაზის კონდა არჩეულებრივ კლუბ. ეს სისტემა არის დასამსხვრევი და პარტიები სხვანაირად უნდა გადანაწილდნენ. აი ეს ბიზნესის კომპონენტი პარტიიდან უნდა გავიდეს. რომ ბიზნესმენი მაჟორიტარები რო არიან პარლამენტში, ამ ქვეყანას განვითარების საშუალებას არ აძლევენ და იმიტომ არის რომ ერთ წრეზე ვტრიალებთ. ისევე როგორც განვითარების საშუალებას საკრებულოს არ აძლევს ეს პროპორციული სია და ასე შემდეგ. თუმცა ეს ახლა ძალიან პოლიტოლოგიური თეორია, ძალიან შორსწავლად. ალეკო, საინტერესოა, ელოდები თუ არა მეორე ტურს და წარმოგიდგენია თუ არა შენი თავი
იგივე მართველი გუნდის ლიდერის პირისპირ და საინტერესო ანუ იმ კონფიგურაციას, რომელსაც მაიც მიჩვეულები ვართ, ქართული ოცნება, ნაციონალური მოძრაობა, აღმოჩნდები თუ არა შენ და იგივე გავიხსენე ზუსტად NDA-ის კლუბების აფხულში და ეს პროცენტული მაჩვენებელი მეორე ადგილზე შენ იყავი. ანუ ახლა არ ახდება ნამდვილად, არ ვიცი, მაგრამ შეიძლება წარმოიდგინო, რომ შენ გადახვალ მეორე ტურში. მე დარწმუნებული ვარ, ეს ასე მოხდება, იმიტომ რომ ხალხის ხარდაჭერას ნამდვილად ვცნობ. მე ყოველას აურია და აქამდე ჩამოყალიბებული, ყოველ შემთხვევაში ბოლო 5 წლის განმავლობაში ჩამოყალიბებული რაღაცა მონასტერი აურია პოლიტიკურად. ერთგვარი ინტრიგაც კი დაგარქვა, გია ხუხაშო წინაზე მყავდა სტუმრად და სწორედ ინტრიგა ვარ თუ არა, თბილისის მერობის ინტრიგა და არა ინტრიგანი. მოდი დავაზუსტოთ. ხო, ანუ ბევრი ინტრიგანსაც მეძახის, აი თუმცა საინტერესოა, ესე საინტერესოა. როდესაც ესე თხმა მაღალ განცხადებებს აკეთებ და ესეთი რეპლიკები მოდის, მწავე რა რეაქცია გაქვს? ხო, იცით რა, ძალიან დღემდე ძალიან მიჭირს ამასთან შეგუება, ისეთებს დაწერენ ხოლმე, მით უფრო ძალიან აი ცისაძაგლეს ან რაღაცა ყურით მოთრეულს რო იტყვიან ხოლმე, ნუ ნერვები მეშლება, მაგრამ თან-თან ვცდილობ, რომ ეხა მაინც საჯარო პირი ვარ და ვცდილობ თავი შევიკავო. ძალიან მიჭირს სიმართლე გითხრათ, შეურაცხყოფისთან ძალიან ისეთი უადგილო შეურაცხყოფის ატანა, მაგრამ ნუ ჩემი არჩევანია ეს. რაც შეეხება მე ქართული ოცნებისთვისაც მიუღებელი ვარ და ზუსტად ისეთივე მიუღებელი ვარ ნაციონალური მოძრაობისთვისაც, იმიტომ რომ ქართულ ოცნებას არაჩვეულებრივი კომფორტი აქვს ნაციონალურ მოძრაობა, როცა ყავს ძირითადი ოპონენტი და 9 წელი ესენი ოლიგარქი, 9 წელი ოლიგარქი და არიან ასე. ხელდება წლიდან წლამდე. და ნაციონალურ მოძრაობას არაფრით არ უნდა რომ მეორე ადგილი დაკარგოს და ამ დროს ნუ მე ძალიან აურია ყველაფერი და ნუ რა ვქნათ ახლა ესეთი რეალობა. სინამდვილეში მე საერთოდ არ მაინტერესებს რა ინტერესებს ქართულოც ამას და საერთოდ არ მაინტერესებს ნაციონალურ მოძრაობას რა ინტერესებს. მე მინდა ამ ქალაქში რაღაცები შევცვალო. აი საშინელი პრო, ეხა ვინც გვისმენს ალბათ მანქანებში გვისმენენ. ისეთი საცობებია. ისეთი საცობებია, ძლივს მოვახცი. გასაგებია საცობებს თუ არ უშველეთ თავისით ესაცობები არ მოგვარდება. ალბათ ჩვენ თვითონ არ გვაძლევს საშუალება ფორმატი რომ ამ პროგრამებს ძალიან დეტალურად ჩავწვდე და რადგანაც საცობი ახსენე, აი როგორ წარმოგიდგენია, ძალიან რთულია რა თქმა უნდა რომ რაღაც გარკვეულ დროში 2-3 წუთში ეს ახსნა. აი როგორ წარმოგიდგენია იგივე ამ პრობლემის გადაჭრა? ჩვენ თან საცობებში წარმოიდგინეთ, საცობთან საცობში დგომის დროს მანქანები როგორ გამონაბოლქს გამოყოფენ, ეხა ვიზეთ ფანჯარა აქვს ჩამოწეული, იცის ალბათ რა შხამსაც უნთქავს და ჩვენ ამის გამო ვართ განწირულები და საშინლად არის გაზდილი და ონკოლოგიური და მძიმე დაავადებების რაოდენობა. და მე რაღაცა ყურით მოთრეულ ამბებს არ ვლაპარაკობ, მე შემეხო ძალიან მძიმედ, ფატალურად, ჩემს ოჯახში, საახლობლოში ძალიან ბევრი ადამიანი გადარჩენისთვის იბრძვის და ზოგიერთმა ვერ მოახერხა და ვერ დაძლია ეს ყველაფერი და ჩვენ ამისთვისაც განწირულებ და ყველაზე დიდი პრობლემა ისაა რომ ბავშვების უნთქავენ, აი ეს ძიმე, შხამი. გასაგებია, ალიკო და ყველას აქვს თავისი სატრანსპორტო კომპანია, იმიტომ რომ ერთგვარი მომგებიანი თემა უნდა აღიაროთ, რაც მუშაობს ხალხზე. როგორ უნდა მოვაგაროთ ეს? აი ეთერის დაწყებამდე საუბრობდით. ჩვენთან აი ეს რაღაც ურბანული პარადიგმა არის შესაძლებელი. ეს შეცვალეს ევროპაში 30-40 წლის წინ, ქალაქებს გააჩნიათ. მიხვდნენ რომ ახალი ესტაკადების და მაგისტრალების და ყველა ჩემი კონკურენტი იძახის ახალ მაგისტრალს ავაშენებ, ახალ ესტაკადას ავაშენებ. ეს არ არის გამოსავალი. ყოველი ახალი ესტაკადა, მაგისტრალი, ახალი ტრასა იწევს ახალ და იზიდავს ახალ სატრანსპორტო ნაკადებს. რაში ახსნა მაშინალი? ახსნა არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარებაში. მოხერხებული, კომფორტული, ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტი, ეს განავითარეს, ეს არის უკვე გავლილი გზა урბანისტიკაში, ეს უკვე არის ჭეშმარიტება, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტს როდესაც ანვითარებ, როდესაც არის ბევრი ტრამვაი, მეტროში უფრო მეტ შემადგენლობაა და ინტერვალები შემცირებულია და მგზავრები უფრო კომფორტულად და სწრაფად გადაყავს, როდესაც არის ბევრი ეკოლოგიურად სუფთა ავტობუსი და არ დადის ქალაქში მაგალითად ისეთი უცნაური სამარშრუტო, ის რა ქვია, ტრანსპორტი, როგორც სამარშრუტო ტაქსიდან ძირითად მაგისტრალებს დადია. როდესაც ანუ განავითარებ კარგად ინტეგრირებულ, ურთიერთშემავსებელ, კომფორტულ, მოხერხებულ საზოგადოებრივი ტრანსპორტის ინფრასტრუქტურას და სისტემას. შემდეგ და ნელ-ნელა დაიწყებ მანქანებისთვის გადასახადების დაწესებას. პარკინგი ოდნავ გაძვირდება, მანქანით გადაადგილება გაძვირდება. მაგალითად, ლონდონის ცენტრში მანქანა რო შედის, ანუ არაპოპულარული გზების კარი. ისიც როგორ არის, აი ლონდონის ცენტრში მანქანა რო შედის, სენსორი ავტომატურად აჭრის 20 ფუნტს. ანუ ლონდონის ცენტრში გინდა მანქანით შესვლა, არ არის პრობლემა, უბრალოდ ფული იღირს და ძვირი იღირს. და ამ დროს გაქვს ალტერნატივა, ძალიან კომფორტული, გაცილებითი იაფი საზოგადოებრივი ტრანსპორტი. პრობლემა ქალაქში რა არის? გადაადგილება, ხო? შენ გინდა ადამიანს რომ ერთი წერტილიდან მიხვდე მეორე წერტილში.
როდესაც დღეს ვარკეთილიდან მაგალითად ვაკეში მიდიხარ, ან დიდი დიღმიდან ვარკეთილში და 10 ტრანსპორტი უნდა გამოიცვალო, მეტრო, ავტობუსი, ტაქსი, სამაშტო ტაქსი. Ну, გინდა ჯობია ისე შერმანქანაში ჩავშდე და წახვიდე, მაგრამ აი როდესაც ერთი წერტილიდან მეორე წერტილში ძალიან კომფორტულად წახვალ. აი როგორც ამ ავტობუსში ჩაჯდები, ახლა ლურჯი ავტობუსში და ძალიან კომფორტულად გადაადგილდები, კონდიციონერის დროზე ჩართულია, ყველაფერის დასადგომიცა ყველა. აი მაშინ უკვე ალტერნატივის შექმნის შემდეგ მანქანების რაოდენობა თავისით დაიწყებს შემცირებას. გასაგებია, ანუ თქვენ ისმენით რადიო მსმენელებო, ზუსტად იმას, თუ როგორ შეიძლება გადაიჭრას ეს პრობლემა. საინტერესოა, ვინ იქნება ალეკოელისაშვილის ამორჩეველი, ანუ გათვლა კონკრეტულად რომელ სეგმენტზე აქ. ამაზე უკვე რეკლამის შემდეგ. მოუსმინოთ, ვიმსჯელოთ, გავაანალიზოთ და გავაკეთოთ საკუთარი არჩევანი. რადიო იმედის ეთერშია პოლიტიკური ток-შოუ პოლემიკა. თამუნა აბშილავასთან ერთად. პოლიტიკური ток-შოუ პოლემიკა. ალეკო ელისაშვილია ჩვენი პირდაპირ ეთერის სტუმარი. ალეკო, საინტერესოა, ვინ იქნებიან შენი ამობრჩევლები? არ არსებობს აი პირდაპირ უნდა განვაცხადოთ, ხა ვიტყვი რომ ხალხზე მუშაობ, ყველაზე არ არჩე ვინ ვისისტია, მაგრამ ამ შემთხვევაში მაინც არის საუბარი იმაზე, რომ შენი ამობრჩევლი შეიძლება იყოს მართველი გუნდის ოდესღაც მხარდამჭერი, მაგრამ დღეს იმედგაცრუებული მოქალაქეები, იგივე ნაციონალურ მოძრაობაზე გაბრაზებული ხალხი, თუმცა ასევე შეიძლება იყოს იმ პარტიების წარმომადგენლები, მხარდამჭერები, რომელთაც არ ყავთ საკუთარი მერი, მაგრამ აქვს შენი სიმპათია. აი, მაინც გათვლას თუ აკეთებ ხოლმე იმ დროს, როდესაც მათ ხვდები? სიმართლე გითხრათ, არა. მე ასე ვფიქრობ, მე პირადად სადაც არ უნდა ვიყო, სულ თბილისს მენატრება ხოლმე 5 დღეში. აი ეს პარიზში ყოფილვარ და ნუ აღარ შემეძლო იქ წარმოიდგინე პარიზში რომ მოგბეზდება. Ну, Париж ის მსგავსად მომეწონა სტამბული, ანუ ისტორიით გამოტელი, ნუ 5 დღეში უკვე აღარ შეგულიყოფნა. მე არ ვიცი, თბილისში უნდა ვიყო და თბილისში უნდა ვიცხოვრო და მე მინდა რომ მთელი ცხოვრება ვიცხოვრო თბილისში, ნახევარი ცხოვრება. შეიძლება მეტი ხარ, არ ვიცი რამდენი დამრჩენია, მაგრამ აქ ვიცხოვრე და მე მინდა რომ თბილისში არ იყოს ისეთი პრობლემები, როგორი პრობლემებიც ახლა არის. ეს რო ხედავდი რომ ამას სხვა გააკეთებს, საერთოდ არავითკივებდი თავს, იმიტომ რომ ჩემი ყველაზე დიდი გატაცება ამ ცხოვრებაში არის თბილისის ისტორიის კვლევა, ძველი ნივთების შეგროვება, ფოტოების შეგროვება, იქ ფოტოებზე ადგილების ამოცნობა. აი ეს არის ჩემი, აი რა გითხრათ, აი ჩემი ყველაზე დიდი გატაცება და მეორე არის ციხესიმაგრეების აღმოჩენა კვლევა. ამით იქნება რომ ხედავდე რომ ვიღაცას აქ სურვილი შემართება რომ ეს ქალაქი გახადოს საცხოვრებლად უკეთესი ქალაქი. დიდი სიამონებით გავიწეოდი გვერდს. და ხარსაც დაუჭერდი ღია თუ არაღია დავის თუ დაშირდება და თუ არა წავიდო ჩემი საქმით უკინავად დაკავებული. მე ასევე მინდა რომ ჩემი შვილებიც ამ ქალაქში ცხოვრობდა. ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში თბილისი მოსწონთ. მაგრამ დღეს გვაქვს რეალობა ბევრი კომპონენტის გათვალისწინებით. ჰაერი როგორ დღეშია სიმწვანე, აი თვალსა და ხელში. გასაგებია, ანუ ალეკო, მე ის კითხვა მინდოდა რომ გადასარჩენი, აი გადაუჭარბებია. არა, გასაგებია, ანუ ამ შემთხვევაში ამაზე არ ფიქრობ. ხა იგივე ექსპერტები საუბრობდნენ იმის თაობაზე, რომ ერთგვარი თითქოს რჩევაც კი მოქცეს ერთ-ერთი უსმენდი, რომელიც ამბობდა რომ ჯობია არ იყო კრიტიკული იგივე სხვა ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლების მიმართ, რადგანაც უკვე თუ კი დადგება მეორე ტურში შენ და კალაძის დაპირისპირება ალეკო, თითეული ხმა შენთვის იქნება ღირებული. მიიღებ ამ რჩევას? ის როგორ არის, მე უფრო სხვანაირად უყურებ ამ ყველაფერს, რაღაცა პოლიტიკური იმებით არ უყურებ, რომ ეს ასე რა პოლიტექნოლოგიურად ამ ყველაფერს არ უყურებ. თუმცა არჩევნები პოლიტექნოლოგიების გარეშე დამეთანხმები თავისი სლაგზე მესმის, მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ, მე მინდა რომ თავარი გავაგებინო ადამიანებს, რომ ეს ქალაქი გავიმეორებ გადაუჭარბებლად. დღეს არის გადასარჩენი. როგორც ერთს აი შეხედეთ, აი ჩვენი ბავშვობის თბილისი ხო აბსოლუტურად სხვა იყო. დღეს რას გავს უბრალოდ? აი ვიზუალურად რო შეხედეთ, არის თბილისში რო დავდივარ, ბევრ ადგილზე უბრალოდ ცხვენია გახიდვა. რას დაემსგავსა თვალსა და ხელშუა? ვიღაც აღამახმად ხარმა ხო არ დაგვიმახინჯა და ეს კორპუსები ხო არ აგვიშენა და სკვერები და პარკები ხო არ გაგვიჩეხა, ან თემურლენგი ხო არ მოვიდა? ჩვენ ბოლო 25 წლის განმავლობაში რა ვიცი, გავანადგურეთ ეს ქალაქი. მაშინ ალეკო, მოდი ასე კითხვას დავსვათ, გამარჯვების შემთხვევაში რა იქნება ეს პროექტი, თუმცა რომელსაც შეაჩერებს სიტი პარკი, ამაზე ყველა საუბრობს. აი რა იქნება ის სხვა, რაც ეს იგივე პროექტი დღეს მუშაობს და შენ ფიქრობ რომ შენ რომ დღეს დედაქალაქის მერი იყო, ამას ეგრევე ერთ მნიშვნელოვნად შეაჩერებდი?
რა ბევრი არის ასეთი ყველა მოკლედ თქვა თალიკო დროში ვარ ჩესხუთული მაგრამ მაინტერესებს რა იქნება სიტი პარკი გასაშვებია მაგრამ სიტი პარკის გაგდება ეხა გულს ბევრს მოფხანს მაგრამ ეს პრობლემის გადაჭრა არ იქნება რა თქმა უნდა თუ ჩამანაცვლებელი და სხვა ახალი შემოსული კომპანია არ იქნება ადეკვატური პირობები დახუნძლული რომ ამ პარკინგის ინფრასტრუქტურა მოაგვარო გასაგებია შემდეგ ალბათ შემდეგ აი მაგალითად ამასინ გარემოს დაცვასთან დაკავშირებით საუბრობდი კომპანია GVP რომელსაც როგორც სიტი პარკს აქვს უპასუხისგებლად გაფორმებული ხელშეკრულება ყველაფერი ქალაქის საწინააღმდეგო და იმის რა ქვია სიტი პარკის სასარგებლო და ახლობით ასეთია GVP-ს აქვს ვალდებულებები რომელსაც არ ასრულებს კურსი ყრუებს იბერტყავს კურს და რაღაცა ასკლეტილი აქვს მაგალითად უკვე არც ერთი გრამი ფეკალიები არ უნდა ჩადიოდეს ბოდიში მაგრამ ისეთია რა მნიშვნელოვანი თემა მტკვარში ჩადის დღე ღამის განმავლობაში 1500 ტონა ფეკალური მასა იმიტომ რომ ქსელები არის მოუწესრიგებელი იმიტომ რომ ახალი კორპუსები დაერთეს კანალიზაციანი აღრეზე აქვს დაერთებული კანალიზაციები იმიტომ რომ ფული დაზოგეს არავინ არ აკონტროლებს და თბილისის ფარგლებში მტკვარში ჩადის 1500 ტონა იმიტომ ეს აყროლებული ეს ჩვენი მდინარე იმის მაგივრად რომ ქალაქში რეკრეაციული სივრცე იყოს და ის ღია საკანალიზაციო კოლექტორია ვერ მიუახლო ჩვენ მიახლოვებად რთულია მტკვართან ამ მაგისტრალების გამო მიუახლოვდები და ნუ რა ვიცი მე ბარათაშვილს რო ქონდა წავედ კრისპირას სევდიანი ფიქრი გასაგებია სევდიანი ფიქრია რომ მიყვალთ კრისპირას გამოგცევა გინდა იქიდან ისე დღეში არის GVP არასრულებს გარდაბნის 2018 წლის მაისში აქ ვალდებულებ მაგალითად რომ გარდაბნის გამწვენი სადგური უნდა ამუშავდეს ამაზეც იბერტყავს კურს ბევრი კონტრაქტია ისეთი რომელიც არის ქალაქის საზიანოთ და კომპანიების სასარგებლოდ მიკროავტობუსი თბილისის მარშრუტკები არანაირი პასუხისგებლობის განცდა არ აქვს როგორ თვითონ მძღოლები ყავთ კაბალურ მდგომარეობაში 60-დან 100 ლარამდე ხაზების მიხედვით ესენია დილით რო გამოდის მძღოლი უკვე აქვს ვალი ზოგ 60 ლარი ზოგ 120 ამიტომ ის მოტივირებულია რომ არათუ საწავის ხარჯი ამოიღოს და ეს გეგმა შეასრულოს არამედ ოჯახს რაღაც ხომდა მითხა ამიტომ რომ აწვალებს ძღოლებს ფეხზე აყენებს არის გადარბენებზე იქ ვის ჩაუჭრას ვის ჩამოუჭრას ავარიო სიტუაციებს ქნის იმას რა ქვია კონდიციონერს არ თავს იმიტომ რომ მე ეს საწოს უფრო და ეს ჩვენ თავზე გამოვიარე ეს კონტრაქტიც აი ასეთი კონტრაქტები ანუ ეს ის ძირითადი გასაუქმებელი გასაგებია პრობლემები რაც ახლა გახსენდება მოდი მიუბრუნდეთ ისე არადომად გვევინებთ კიდევ ალიკო მოდი მიუბრუნდეთ ისე კონკურენტებს ჩვენ კალაძეზე უკვე ვისაუბრეთ იქიდან გამომდინარე რომ მეორე ტურს უშვებთ ამ შემთხვევაში მაინც ვის მიიჩნევ კონკურენტად და თუ შეგიძლია თითო ფრაზით მაინც დაახასიათო ისინი ვინც მეორე კანდიდატები არიან. კი ბატონო, აი გულწრფელად ვიტყვი რომ თავი კონკურენტი და თავი პრობლემა არის ნიჰილიზმი ხალხში. რო არავის არ შეერათ. აი ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა და ჩემ და სამწუხაროდ ხელისუფლება ხელს უწყობს და ყველა ხელისუფლება ხელს უწყობს ნიჰილიზმის გაუვლებას. რო იცი მაინც თქვენ აფერ არ გეშველებად, მაინც აფერ არ შეიცვლება და ასე შემდეგ. ანუ ბლეხიკაცისთვის არავინ არ არის ხო? და ხიდები. ეს არის კატასტროფა ხო, რო არავის არ შეერათ. რო აი მოიცარა ეგეც მოვა და თავის ხორებას აიწყობს ყოველ ფეხის ნაბიჯზე ასეთ ადამიანებს აი მინდა აქედანაც მიმართო და ყველას უნდა თუ არჩევნებზე არ წახვა თუ ვინმე სასარგებლო არჩევანს არ გააკეთებ არ არის მნიშვნელობა მე დამიჭერცხვა რატომ არის სასოწარკვეთა რომ მათთვის არაფერი არ იცვლება თუ თვითონ ხო ვერ ცვლიან თავის ხორებას ნიჰილიზმი აი ამ რაღაცა მძიმე სოციალური მდგომარეობიდან ხო თვითონ ვერ ამოდიან ამიტომ ნებისმიერ რამის ცვლის კარგისკენ ან ცუდისკენ პოლიტიკოსები ცვლიან. რაღაცა იცვლება ქალაქის დონეზე, ქალაქის საკრებულოში, ქვეყნის დონეზე, პარლამენტში, მთავრობაში, შესაბამისად თუ არავის არენდობი, თუ არავის ხმას არ აძლევს, თუ საერთოდ არჩევნებზე არ დადიხარ, თავისთავად ერთ ორ შაბათს ისმარე დილას არაფერი არ გამოსწორდება. უცბად კარგ საქართველოში არ გავიღვიძებთ. თუ ვიღაცას კი ერთხელ იმედი გაგიცრუეს, მეორე იმედი გაგიცრუეს, მაგრამ სხვანაირად ამ ქვეყანაში არაფერი არ შეიცვლება. ქარი არ დაუბერავს და არ მოიტანს სიმდიდრეს. ან სიდან არ ჩამოიყრება დოლარები. ასე არ მოხდება და თვითონ კიდე ერთი კონკრეტული ადამიანი ხო ვერ ცვლის თავის ხორებას, არა ის ადღას დიდუბის ვაგზალთან რო ადამიანი ვაჭრობს, ხო ის ხო ვერ აყვავებს ამ ქვეყანას. გააწყვეტილებებს გასაგებია გასაგებია ეს ერთგვარი მიმართვა არის იმ ადამიანებისადმი რომელსაც უნდა აირჩიონ დღეს დედაქალაქის არამარტო დედაქალაქის მერობის მერები და საკრებულოს წევრები და მე გთხოვე ალეკო 1-2 ფრაზით დახასიათება იმიტომ რომ როგორც შენ დადიხარ ასევე ისინი ხდებიან ასევე ისინი დამაჯერებლად თავი საკუთარ პროგრამას წარმოადგენენ საინტერესო შენი მოსაზრება მათ პროგრამაზე თუ თვითონ პიროვნულად დახასიათებს პროგრამა ბუნებრივია შემა გენელი ნაწილი იქნება, მაგრამ 1-2 ფრაზით აიგივე დავიწყოთ ჩვენი კოლეგა ზალუ დუმაშვილი.
ზალუ დუმაშვილს ვიცნობ მე წლებია, ალიონი მიყავდა ერთად, სხვადასხვა წყვილებს მიყავდა, ნინო შუბლაძის. ამდენად მოულოდნელი იყო იგივე ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ამ კანდიდატის წარმოყენება. ნუ არ ვიცი, მათი შიდა სამზარეულო არ ვიცი და მიუხედავად იმისა, რომ ის რუსთავის სამყარო იყო და არ ვიცი, მაგაზე მე ვერ ვილაპარაკე, პოლიტოლოგებმა ილაპარაკონ, მაგრამ ადამიანური ურთიერთობა ყოველთვის არის. მაგრამ ამ შემთხვევაში ისინი შენი კონკურენტები არიან. აი, სუსად ამ თვალით მინდა რომ დამიხასიათო ისინი. ის რა მათთან ესე პერსონალურ კონკურენციას შესულია, რომ მე მიზანი არ მაქვს ნამდვილად იმაზე უკეთესად წარმოჩდე. მე მაქვს მიზანი რომ ადამიანები დავარწმუნო რომ არჩევნებზე მივიდნენ და ჩემს სასარგებლოდ გააკეთონ არჩევანი. ვისაც უნდა მე ასე გავიძახი, გადაუჭარბო. ვისაც უნდა რომ ეს ქალაქი უბრალოდ გადარჩეს. ეს ქალაქი გადარჩეს ვინაიდან? აქ რა ჰაერიც არის. აქ რა მაგალითად სატრანსპორტო პრობლემებიც არის. ეს უკვე ხდის ქალაქს საცხოვრებლად უვარგის, გადაუჭარბებლად. კიდევ ერთხელ ამბობ, ოფიციალური სტატისტიკითაც შარშან 10000 ახალი ონკოლოგიური შემთხვევა დაფიქსირდა. ახალი. და ბავშვებში იმატა სასუნთქი გზების დაავადებებმა ძალიან დამძიმდა სიტუაცია. იმიტომ რომ ის რო ხე არ არის და ის რო მარტო корпуსებია, ეს და თან ეს მარტო ხელისუფლების მომხრეებს კი არა ისახება, ან ოპოზიციის მომხრეებზე აისახე, ყველა თანაბრად ვთქვათ ამ ყველაფერს. ბეტონ რო ვაბეტონებთ ამ ქალაქს, კაი ბატონო. ასეგები ალეკო. კაი ბატონო. ბეტონი არ გამოყოფს ჟანგბადს, ჟანგბადს გამოყოფს ხეები. და ჩვენ კიდე ამ ხეებს ჭრით. უბრალოდ მე არ ვჭრი. ნანდო ქართული ოცნება. ალეკო, მაინც კონკურენტებზე საუბრობდით, გასაგებია ეს პრობლემები, ანუ რეალურ კონკურენტად მაინც გამოდის მართველი გუნდის წარმომადგენელს ასახელებ. ხონ რეალური კონკურენტი არის, მაგრამ სიმართლე გითხრათ, კიდე ერთხელ ვამბობ, ჩემი ამოცანა არის, რომ ხალხი დავარწმუნო, რომ ხელები ნუ აქვს ჩამოყრილი. და მე დამიჭერენ ხარს თუ სხვას დაუჭერენ ხარს, თუ ისინი არჩევნებზე არ წამოვიდნენ და ვინმე სხარი არ დაუჭირის, აი ძიმე სოციალური ფონი, ძიმე ყოფა თავისთავად არ შეიცვლება. ნიჰილიზმში მყოფი ადამიანების გასაგონად მინდა ვთქვა ეს. მე ნუ დამიჭერთ ხარს, უბრალოდ არჩევნებზე ყველა უნდა წავიდეთ. იმიტომ რომ სხვაგვარად სიტუაცია არ შეიცვლება. გასაგები, ალეკო, რა შეეხება ფინანსებს? მარტო ხარ? გაქვს ფინანსები თუ არა? წინა საარჩევნო კამპანია, მაინც ფინანსების გარეშე წარმოუდგენელია. როგორ ახერხებ ამას? მარტო არა ვარ, მე მყავს არაჩვეულებრივი საარჩევნო შტაბი და საარჩევნო გუნდი, მე მყავს ყველა მოხალისეები, მე მყავს არაჩვეულებრივი პროფესიონალების გუნდი, რომელთან ერთად კიდე ერთხელ ვამბობ, უკვე სამი პროგრამის პრეზენტაცია დავდე და ვერც ერთმა ვისაც პრეტენზია აქვს პროფესიონალობაზე, ვერ გააკრიტიკა ეს ჩემი გეგმა. ეხა ვიღაცა პოპულიზმს მეძახის, ვიღაცა ინტრიგანს მეძახის, ეს მართი არჩევანია, მაგრამ გააყვნენ თემატურად, მოუწოდებ კიდეც. ზოგადი შეფასებები მოისმინე რაღაცა, უი, არაფრად არ ვარგოდა, არაფრად ვარგოდა თუ ვარგოდა. კონკრეტული დეტალური ანალიზი დამიდოს ვინმე. ალეკო, საინტერესოა, ამაზე შენ გასაგებია საკრებულოს წევრი ხარ და ბუნებრივია დროდადრო ეტაპ-ეტაპ მუშაობდი, მაგრამ აი იმისათვის რომ ეს პროგრამა შეგექმნა, რამდენი ხანი იმუშავე? საინტერესოა. აიგივე აი შენს წარმოადგენია რომ სამი თემა, ანუ სამი სამშენებლო რეგულაციები გვექნება, ისტორიულ ქალაქის განვითარება ცალკე გვექნება, კიდევ რამდენი გარევაჭრობასთან დაკავშირებით ხედვას წარმოადგენ, კვარი როგორ გაიწმინდოს, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია და შიდა მდინარეები როგორ გაიხსნას, ესეც უნდა წარმოადგინო და ბევრი პროგრამის პრეზენტაცია. ანუ ამ შემთხვევაში ის რომ დამოუკიდებელი კანდიდატი ხარ და ერთგვარად აი ზუსტად ფინანსებს ახსენებდი, ამ შემთხვევაში ეს იგი შენთვის თავი არის რესურსი, ადამიანი თავისი განათლებით ცოდნი და ფინანსები უკან როგორ? მე ორი დან დაწყებული 12000 ლარამდე დამთავრებული მირიცხავს ხალხი. მე ერთ ბევრი სტერიოტიპის დამსხრევა მინდა პოლიტიკაში, მათ შორის იმისაც, რომ არჩევნებს და პოლიტიკას დიდი ფული ჭირდება, ძმაო, ესე რომ დაჯდებიან ხოლმე ყოვლის ცოდნეები, სინამდვილეში აფერ დიდი ფული არ ჭირდება. სხვა კანდიდატები რასაც აკეთებენ ფულით, მე იმას ვაკეთებ მოხალისეების დახმარებით. იმიტომ რომ ჩემთან ვინც პროფესიონალია და პროგრამაზე მუშაობს, არც ეს ფული არ მოუთხოვია. არც მოუთხოვიათ, არა თუ არ უკითხავთ და მე ვერ მივეცი, არა. ისინი რასაც აკეთებინებენ თავი საარჩევნო შტაბს ფულით, მე იმას მოხალისეობის ხარჯზე ვაკეთებ. და რაც შეეხება პროგრამებს, უბრალოდ კონცენტრირებულად წარმოვაჩინეთ ახლა, თორე მე ჩემ მეგობრებთან ერთად 2006 წელს შევქმენი თბილისის ზრუნველთა გაერთიანება თბილისის სამქარი. და თბილისის ზრუნვას ვდილობდი როგორც შემეძლო. 2011 წელი გავიდა მას შემდეგ. 3 წელია უკვე ვარ თბილისის საკრებულოში. შესაბამისად თბილისის პრობლემებზე ფიქრი და დაარდი გუშინ არ დამიწყე ან გუშინცი. დაიწყე გაცილებით დიდი ხნის წინ. გასაგებია და იმის შედეგია სწორად. აი ეს ახლა დავსხედით და ის ადამიანები, რომლებთან ერთადაც სულ მქონდა ურთიერთობა, რომლებთანაც მათთან ერთად უბრალოდ რაღაცა კონცენტრირებულად ჩამოუწერეთ, რა უნდა გავაკეთოთ. პრობლემები ყველამ ვიცით, არის ჩემ პროგრამაში ყოველთვის თავი აინწყო პრობლემის აღწერილობითი ნაწილი და შემდეგ არის გამოსავალი და გადაჭრის გზები. შესაბამისად
ну ეს ჩემთვის ყოველ შემთხვევაში რთული არ იყო შეიძლება რომელიღაც კანდიდატი დაჯდა და ახლა ფიქრობს თბილისის პროკლებულებზე მეცადინეობს მაგრამ ყოველ მე ну რა ვქნა 11 წელია უკვე აი ძალიან წყობრად ვცდილობ რომ პროტბილის პრობლემები მოვა ალეკო არ შემიძლია არ კითხო პრეზიდენტთან არსებული შეწყალების კომისიის თავმჯდომარე იყავი გაქვს თუ არა იმედი პრეზიდენტის ხარდაჭერისა არ ვიცი მე დროდადრო პრეზიდენტთან მაქვს კომუნიკაცია, გვაქვს დღემდე მეგობრული ურთიერთობა მე და გიორგი მარგველაშვილი, სანამის პრეზიდენტი გახდებოდა არ მესაკრებოს დეპუტატი, მანამდე მეგობრობდით, ჩემი ერთ-ერთი საყვარელი რესპონდენტი იყო ტელევიზიებში. არ ვიცი ნუ ეს მისი გააცვეთილება და გერდ რო გამოაჩენს, უკვე თვეზე ნაკლები დარჩა და ნახოთ დამიჭერს თუ არა მხარს. საინტერესოა იმ შემთხვევაში თუ ალეკო ელისაშვილი ვერ გაიმარჯვებს. სათუნდა ვიხილოთის. ის როგორა? მოდი დაუშვათ. ხო, არა, ხა დაუშვათ. არიქა და ფეხებს არ ვაფიჩინებ, ყველაფერი შეიძლებაა, მე რა თქმა უნდა გამარჯვებისთვის ვიბრძვი და მე მჯერა და ვარ დარწმუნებული, რომ ეს შედეგი დადგება აუცილებლად. თუმცა როგორ ცხოვრობდი, ისე გავაგრძელებ ცხოვრებას და აი თბილისი აღარ მაინტერესებს და მისი პრობლემები ნამდვილად ასე არ მოიცავს. აიგივე ჟურნალისტურ საქმიანობას დაუბრუნდები თუ არა? ეხა ინგა გრიგოლია ყოველთვის ერთგვარ იმას წარმოადგენს, რომ ჟურნალისტიკიდან ის არ უნდა წასულიყო, იმიტომ რომ ისევ დაბრუნდა და ერთგვარად ამბობს, რომ ეს ნაბიჯი არ უნდა გადაედგა. აი შენ შემთხვევაში, აი შენ როგორ იტყვე? კიდევ ერთხელ 2006 წლიდან თბილისის ამქრის თავმჯდომარე ვიყავი. თბილისის რომელთა გაერთიანება თბილისის ამქრის და მიამაყება იქ გატარებული წლები და მიამაყება ის საქმეები რაც შეუძლია მაშინ ძალიან ცირე რესურსებით ჩემ მეგობრებთან და მოხალისე ადამიანებთან ერთად თბილისის პრობლემებზე ფიქს თბილისის პრობლემების მოგვარებაზე დარც თავს არ დავანებებ არც ერთ შემთხვევაში იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვამბობ ეს არის ქალაქი სადაც დავიბადე გავიზარდე და სადაც დელი ცხოვრება უნდა ვიცხო რომ შესაბამისად ამ ფორმით, იმ ფორმით უბრალოდ ჩემთვის იქნებოდა ხალხი თუ მომცემ შესაძლებლობას, ეს იქნება უბრალოდ ბერკეტი იმისთვის, რომ მარტივად მოვაგვაროთ ამ ქალაქის პრობლემები. ჯერ ერთი გადავარჩინოთ და ის პროცესები შევაჩიროთ, ეს რაც ქაოტური, დამღუპველი ამ ქალაქისთვის ურბანული პროცესები, გავაჩიროთ პირველი რიგის ამოცანა, გავაჩიროთ ეს ყველაფერი, თორე კიდევ უფრო მძიმე შედეგები დაგვიდგება. ესე უაზროდ გაცემული სამშენებლო ნებართვების შედეგია, რომ მანქანები ვეღარ დადის. მანქანები ვეღარ დადიან ფიზიკურად, რომ ამდენი საცობია, რომ რეკრეაციული ზონები ევროკავშირის სტანდარტია 20 კვადრატზე ნაკლები, ნარმანია რო ძალობით თვლის ხეს და მილიონი და მილიონ 5 წალი, ასე კი არ თვლიან ხეებს. სიმწვანე ქალაქში ითვლება ერთულ მოსახლეზე კვადრატული მეტრობით. თბილისში საერთაშორისო სტანდარტი, ადამიანური სტანდარტი ითვლება, რომ 20 კვადრატზე ნაკლები ნორმალურ ქალაქში არ უნდა იყოს. რომ ეს ქალაქი იყოს ჯანსაღი, ჩვენთან არის 3 კვადრატულ მეტრზე ნაკლები ერთულ მოსახლეს. საბჭოთა დროს იყო 12 კვადრატული, ახლა არის 3 კვადრატული. და თუ ეს ურბანული ქაოსი გაგძლდება და ეს ცეხავიკები თუ გააგძლებენ ამ ქალაქის შეჭმას, ახლა არის ერთი საშვილიშვილო გამოწვევა ქალაქის წინაშე, ქალაქის ცენტრში. დარჩა ეგრეთ წოდებული ბრაუნფილდები, ყოფილი ქარხნის ტერიტორიები, ყოფილი დეპოები, ყოფილი სამხედრო ნაწილების ტერიტორიები, ისანში იქნება ეს თუ დიდუბეში იქნება, ეს ტერიტორიები, რომელიც არის ხელუხლებელი და ეს არის 1800 ჰექტარი. ნახევარი დეველოპერული ფუნქციით უნდა განვითარდეს, კი ბატონო, მაგრამ ნახევარი მაინც უნდა განვითარდეს 900 ჰექტარამდე, რომ განვითარდეს რეკრეაციული ფუნქციით, ეს გამოიწვევდა გაოთხმაგებას რეკრეაციული სივრცეების. დღეს თბილისში სულ მწვანე ტერიტორიები, ქალაქის ჭიდროდ განაშენიანებულ ტერიტორიას არის 300 ჰექტარი. და ამას რო 900 ჰექტარი დაემატოს, გაოთხმაგდება. ეს არის ოღონდ საშვილიშვილო გამოწვევა. თუ ეს პროცესი გავგვეცა, მაგალითად საბურთალოზე შეიჭამა რამდენიმე ქარხანა. გასაგებია ბატონო, ის იყო ინსტრუმენტული ქარხანა და მთლიანად დეველოპმენტმა დაიკავა ის სუკორპუსები. აი ნაწილი მაინც მესამედი მაინც რო რეკრეაციული ფუნქციით განვითარებული. აი ძველი ტრავეის დეპო. გასაგებია, ეს ყველაფერი იქნება ალეკო იმ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თუ კი იქნება მერი, მაგრამ მე კიდევ ერთხელ უბრუნდები მკითხვას. იმ შემთხვევაში თუ ვერ გაიმარჯვებ ალეკო, მაშინ სად უნდა ვიხვრელთ ალბათ? ისე პოლიტიკა, რაიმე პარტია, ანუ ისე შენი გუნდით, აი სად წარმოგიდგენია შენი თავი? გასაგებია დედაქალაქი, ის პრობლემები, ის ტკივილი ყველაფერი. ამ შემთხვევაში აი პოლიტიკური კარიერას, აი ეს რა მიმართულებას მისცემ ამ ყოველებს? ეს პოლიტიკური კარიერა არის ხალხის პრობლემებზე დარდი და ქალაქის პრობლემებზე დარდი და მათ მოგვარებაზე ფიქრი. შესაბამისად, აქ ამ სივრციდან მე არ წავალ. ეხა მე რაღაცა მანდატი დეპუტატის მექნება, მერის მანდატი მექნება თუ არ მექნება, რა თქმა უნდა, მე ამ ცხოვრებით ცხოვრობ, ეს არ ჩემი არჩევანი და ჩემი ცხოვრების ნაწილია, რომ თბილისში რაღაცეები შევინარჩუნოთ, თბილისი გადავარჩინოთ და თბილისი განვავითაროთ. მე თუ ხალხი ამ ქალაქის მართვას მანდობს, ჩემ გუნდთან ერთად პირობას ვდებ, რომ მე თავს არ შევირწყვენ, რა თქმა უნდა. 4 წელს 4 წლის თავზე, ანუ ერთი მერობის
ვადის თავზე აბსოლუტურად სხვა ქალაქი გვექნება. ქალაქი დაიწყებს შებრუნებას ნორმალური ქალაქისკენ და სვლას ნორმალური ქალაქისკენ. საზოგადოებრივი ტრანსპორტი აბსოლუტურად სხვა იქნება, რეკრეაციული სივრცეები გაფართოვდ გაიზრდება, ჰაერი გაჯანსაღდება, მტკვარი ქალაქის პარკებში გაიწმინდა და რეკრეაციულ სივრცედ იქცევა უზარმაზე. წარმოიდგინე, ღმწვრის სანაპიროზე სეირნობა, რატომ არ უნდა შეიძლებოდეს, რომელიც არა აყროლებულ მტკვართან, არამედ სასიამოვნო და რატო საწყლოსნო სპორტი არ უნდა იყოს და რატო არ უნდა შეგეჯდოს იქ ბაღების და სკვერების განვითარება და ასე შემდეგ. ავარიული საცხოვრებელი ფონდი ძალიან მარტივად შეიძლება რომ დაახლოებით 10 წლის განმავლობაში ნარტო ერთი მერობისოა და არ იყოფა, რომ ავარიული საცხოვრებელ ფონდზე ლაპარაკი უნდა დავასრულოთ ამ ქალაქში. მაგრამ ალეკო, ამაზე ხალხი მანდობს ამ ქალაქის მართვას და ჩემ გუნდთან ერთად მანდობს, მაშინ დაიწყება, არ ვამბობ, რომ ზეგ გავიღვიძებთ აყვავებულ ქალაქში. არა, დაიწყება შემობრუნება ნორმალური ქალაქისკენ. ასე რომ არჩევნებამდე რამდენიმე კვირა რჩება, ალბათ ამ საკითხებზე მოგიწევს აუცილებლობთან საუბარი. მე ისღადამჩენია, წარმატებები გისურვა, ხოლო რადიო მსმენელებს შევახსენო, რომ პოლემიკის დღევანდელი სტუმარი დედაქალაქის მერობის დამოუკიდებელი კანდიდატი ალეკო ელისაშვილი იყო. მე ორშაბათამდე გემშობებით, ორშაბათს მერობის სხვა კანდიდატი გვეყოლება, ასე რომ საღამო 7-მდე ნახვამთ. პოლიტიკური პროცესები, განსხვავებული შეფასება და განსხვავებული პოზიცია. სვავე პოლემიკა წინა საარჩევნო მარათონისთვის. მოусმინოთ, ვიმსჯელოთ, გავაანალიზოთ და გავაკეთოთ საკუთარი არჩევანი. რადიო იმედის ეთერშია პოლიტიკური ток-შოუ პოლემიკა. თამუნა აბშილავასთან ერთად. პოლიტიკური ток-შოუ პოლემიკა.